Topida, Tapata, Translis Masmer, Avinga, Dacha. გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო, კარგო ხალხო და ნადირობის მოყვარულ ადამიანებო. იმხელა თოვლი მოგვივიდა იქ დინარეზე რომ გადავდიოდი მეორე მხარეს. აგი იმხელა ხია მოტეხილა ფესვებიანთ არის მოგრეჯილი. პირდაპირ იმაშია ჩაცემული რა, მე მივასუფთავთ, ეხლაც არ არის პატარა თოვლი, ასე რომ ეხლა სხვანაირად მოგვიწევს სროლა რა. მოკლედ ჰუგლუ მაქვს ქვია რენოვა ძალიან უცნაურია, შეხედეთ რა ფერია, თოფი რაღაცა ხაკისფერია და ანტიკოროზიული იმით არის დაფარული. სიმართლე გითხრათ, ჩემ პრაქტიკაში პირველად არის რომ აი ესეთი ფერის თოფი აი ესე ქვია რენოვა ჰუგლუს ორთავიანი არწივი. ეს ორთავიანი არწივი ბიზანტიის იმპერიის ის იყო. რომის შუაზე რომ გაიყო, მაგათ ერთთავიანი არწივი ჰქონდა, ბიზანტიამ ორთავიანი არწივი გააყედა, რომ ორივე მხარეს იყურებაო. მერე რუსებმა აიღეს ეს, მიითვისეს და მესამე რომად გამოაცხადეს თავი. მოკლედ, მაგაზე არ გვინდა საუბარი, თოფზე ვილაპარაკოთ. ბენელი სისტემაა, ინერციული თოფია. მე პატრონებმა თქვა და აი ესეც ჩეზესია. აი ეს თვითონ კონდახი არის რაღაცნაირი სპეციფიკური რა. პატარა და აი როგორ გითხრათ რა. ძალიან ერგონომიკულია, ხელში რო იჭერთ. კარგად ჯდება ხელზე რა. ოდნავ აქეთ არის გამოწეული რაღაცნაირად და კარგად ჯდება. ეხლა ვილაპარაკოთ აი ამაზე. აი აქ ორი ჩაჭრილი აქვს. ორი აქედან, ორი აქედან. შეგიძლიათ რაღაცა დააყენოთ პიკატირის თამაშს, არ ვიცი. რაღაცა ზემოდან შეგიძლიათ დაამონტაჟოთ რა, განათება, რავი, ოპტიკა თუ გინდათ 12 კალიბრიანია. წინა ესეთი წითელი შუქშემკრები უყენია, ძალიან ადვილად იკითხება, გინდა თოვლზე, გინდა ჩვეულებრივ ხეზე რომ მიუშიროთ, პირდაპირ ჩანს. დამიზნება როგორ ხდება? დამიზნების დროს როცა თვალი აქედან უყურებს. თამასას, ზემოთა თამასას, ცოტა ზემოდან უნდა უყუროთ, რომ ზუსტად წაიღოს რა. თუ თავი ძალიან ჩაწიეთ, რულა ზემოთ წავა და ზემოთ გადაივლის ტყვი, ასე რომ ეს თუ გაქვთ დამუღამება გინდათ, რამოდენიმეჯერ ისვრით და მერე მიხვდებით. უბრალოდ ცოტა ზემოდან უნდა დახედოთ რა, რომ აი ამას უნდა ხედავდეთ რა. თლად ჩაძირული არ უნდა იყოს თვალი, როგორც თქვა ხრახნულიანეს უმიზნებთ, ეგრე არ უნდა დაუმიზნოთ. 5 ვაზნა მიდის ჭიჩი, მე-6 შეგიძლიათ პირდაპირ ლულის არხში ჩადოთ, ცოტა უკან მიიწიე რა. რომ თოფი მთლიანად ჩანდეს. არა, მე ხო ხედავ ჩემთავს, არა ჩანს. ხე არის. კაი, თოფი არ არის მძიმე. ამა ვნახოთ როგორია, დაბალანსებულია, ნახეთ როგორ მიჭირავს, საერთოდ არაფერი არ აქვს, ანიგით გადაკნევს, ანაკეთ გადმოგტიროს არა. ეხლა ტყვიები რო ჩარაგდება, დამძიმდეო, მაგრამ თვითონ აი ესე მდგომარეობაში კაია, ადვილად მოსამარჯვებელია. კონდახი აი თვითონ უკან რეზინი რო უყენია. თურქულ თოფებს რო აქვს ძალიან რბილი და ესეთი რამე არ არის. ეს ცოტა სხვანაირია. აქ ქვემოდან ნაკეჭნები აქვს. აი აქ და აქ ზემოდან არის პირდაპირ ესე გადაკაჩლებული, ვით რომ მომარჯვების დროს აი ეს ამაზე რო ადის ტანსაცმელზე მოჭიდება არ აქვს. ზემოდან ქვემოთ მოჭიდება აქვს რომ მიიდეთ, მაგრამ ქვემოდან ზემოთ როცა თოფს მოიმარჯვებთ, ზოგიერთ თოფს აქ პრიალა პლასმასივით უყენია ხოლმე რომ ადვილად ავიდეს მხარზე დაჯდეს. ეგრე. ეხლა მოდი ახლოთ. გადავტენოთ თვითონ იარაღი და რამდენი კილო დალა დაჭირდება თვითონ ამას. ნახსნა. როგორ გითხრათ, გაჭედილი არის სოლის დროს. არ უნდა რა რაღაც მოდის და მე არის პირდაპირ დგა, როგორ სპორტული იარაღზეა, გამოწევის დროს პროგნოზირებად ისვით, ანუ თის მოდებ და დააწევი თუ არა ეგრევე ისვის, ანუ
არ უნდა რა იქ დალოდება რამე ცოტა მოკაჩე მერე გაჩერდა მერე ისოლა რა პირდაპირ არის რაც ეგ მომწონს მაგრამ პრინციპში თუ იარაღი გაქვთ ხო ყველა იარაღს თავისი მუღამი აქვს და თავისი ისა აქვს რა ქვია მიჩვევის ამბავია რა ისეთი იქნება იმას მიეჩვევთ ესეთი იქნება ამას მიეჩვევთ ეხლა მოდი ამაზე ვილაპარაკოთ აი აქ უყენია ცველი აი ეგ ბერკეტია ეს ამას უშვებს და აი ეს რა ფუნქციას ასრულებს ეხლა რაღაცა ცოტა მომიწევს რა ტყვი ჩადება თუ გინდათ ანუ გადატენილ მდგომარეობაში ეხლა ხო გასროლი არ არის ანუ ეს შეყენებულია თოფი და აქედან ეს არის ღია შეგიძლიათ პირდაპირ ჩადოთ ტყვია და წავა იმაში რა ქვია ლული იმაში ჭიჭ მერე თუ ამას დააწვევით აი ისად ჩამოაქვთ გადმოწიეთ და პირდაპირ ლულის არხში წაიღო არის კიდე მეორე ვარიანტი როცა უკვე დასლეტილია ეს მაშინ ღიაა ქვემოდან და პირდაპირ შეგიძლიათ ჩაალაგოთ ჩიტყვიები მოდი ახლა რაც გავაკეთებ აი ესეთი რამე მოყვა მომეციაბა შოკები ვაჩვენო აი ესეთი რაღაცა ყო ამას თავის ის მოყვება ჩასალაგებელი ხო და აი ესე უყენე აი ამ სიგრძე გრძელი 8 სანტიმეტრიანი ჩოკები 1-დან 5 ჩათვლით ეხლა უყენია სამჭრილიანი ჩოკი მე ტრადიციულად ზოგი კიდახის 30 ტყვიას და 60 ტყვიას რატო არის სრულიო მაგრამ ეს ხო არ არის შოუ სროლაზე ხო ეს არის თვითონ იარაღზე ამიტომ 500 ტყვის სროლა საერთოდ არ არის საჭირო მაქვს ფინდიხი იგივე კარტეჩი არა აი კარტეჩი ეს არის არა ეს ჟაკანია კარტეჩი და ჟაკანი არის ორი ცალი შიგ ბურთულადებს რაღაცნაირი უცნაურია ზედ არაწერი ამათ წონა 5 ნომერს აწერია რომ 34 გრამიანია აი აქ აი ეს მოდი 5 ნომერს ვესი 35 მეტრიდან და მერე გამოუცვლი იმას რა ქვია ცილინდრს დავაყენე და ცილინდრით ვისვრი მოკლედ აი ესეთ რამეს გავაკეთებ გადავტენი განთავისუფლდა ჩავდე მე ამას დავაწექი და ტყვი აქ ჩამოაგდო და გადავტენი იარაღს მოიყვათ ისე როგორ დატენის ყოველთვის რა იმიტომ რომ უსაფრთხოება არის პირველ რიგში და სოლიდოს ყურები დაიცავით ეს მოდი ახლა ამას ვესვრი ვნახოთ როგორ წაიღებს ვეცდები რომ რა გულდასმით დაუმიზნო რა ეს ეხლა ის რა უყავი ჩოკები რო ამიცი ახლა ჩოკებს გამოუცვლი და მერე ორი ცალი ტყვია ვესოლოთ აჰა 5 ჭრილიანს დავაყენებ ამოცი ზოგი მწერს ეს ჩოკები რას ნიშნავს ჩოკები ნიშნავს შევიწროებას რა რაც უფრო შევიწროება ლულა ხო თვითონ შიგ რა ჭურვიცადებს უფრო იწურება ანუ უფრო ახლოა სოლიდოზე შორს მერე შორს იფანტება ცილინდრი არის ყველაზე განიერი და ჟაკანსა და კარტეს ეგეთი რამე არ აჭირდება რა ეხო საფანტი არ არის მაინც ერთი ტყვია ამიტომ შევიწროებას არ უყენებ ხოლმე ანუ ყველაზე განიერი შევიწროება რაც არის აი მაგას აი ნახეთ ახლა თუ ჩანს 5 ჭრილიანი დავაყენე და 2 ცალ ტყვიას ჩავდებ ჯერ ჩავდებ
ჟაკანს, მე კარტის. აი ხო ჩავალაგე. ამას დავაწვევი, ტყვია ჩამოაგდო ამაში. ეხლა რო გადავტენი. რატო არ წაიღო? აი ესეთი რამები არ მოწონს, როცა თოფში ხდება ხო. ორივე გამოიტანა. ნუ ეს არის ალბათ თურქული და იმის ორივე ტყვი ერთად წამოიღო, რაც არ უნდა ექნა რა. დანარა გაქანა. ჩოკების ის მომეცი. ჩოკების ის მომეცი. აჰა. იბოტონო. აი რა მოხდა. ეხლა პირში წაიღო. ამასო დავაძეკი, წეს ერთი ტყვია უნდა ჩამოაგდო, ჩამოაგდო ორივე. რაც არ არის კაი რა. რაღაცას აჩალიჩი დამჭირა, ხო ნახეთ. ეს შემელო ჩამიჭრა, მაგრამ არ ჩავჭრე, იმიტომ რომ თუ ესეთი რამე იყიდეთ, მინდა იცოდეთ, რომ ესეთი რამე შეიძლება მოხდეს რა. განსხვავებაც იგივეა. ბენელსა და ხუგლუებსა და რაღაცეებს შორის. ეს აღიდა 1800 ლარი თუ 1900 ლარი და იაფი არ არის რა. მაგრამ როცა ამდენ ფულს აძლევ, ესეთი ელემენტარული რაღაცები მაინც არ უნდა გააკეთოს რა. მოდი აბა ეხლა. ვესვრი. აი. ამ ორ ჰილზებს მე მოვაგროვებ. არა, აკი რა ხაყრიენა. პარე მოვიღე. ესეთ რამეებზე ხო ჰილზებს ნუ დატოვებთ რა. ხო, ნადირობის დროს მესვრის ახლა მინდორში დადიხარ და რამე, მაგრამ როცა ესეთი სიტუაცია ჯობია რომ იქ არ დაყაროთ. თუ დაყრით კიდევ დაღრუტუნება არავის არ დაავიწყდეს, უნებას ნუ აჩანაკებთ. წამოვნახოთ რა ვქენი. აქედან ვატყობ რომ ჯერ ახლო მივიდე. ლაპარაკს ეგაჯობია. აჰა. აი ესე მოხდა, იმიტომ რომ ყუთი იდგა ცერად. გაფანტულობა ქონდა, შეხედეთ. აი აქედან მოხდა რა. კი ვიფიქრე დაგვეყენებინა, მაგრამ ანუ ფინდიხი მოხდა პირდაპირ, აი აქ. 1 2 3 4 5. კარტეჩი ცოტა დაბლა მოხდა, 1 და მეორე, აი აქ, ა. ნუ ჩემი ბრალია, იცი რატო? ეს არის უკვე 5 ნომერი, მაგრამ მე პატრონები სწორი აღნიშნა რა, რომ 5-ო ცოტა ცერად ადგაო გვერდიდან. ანუ აქედან უყურებდი რა, პირდაპირ არ უყურებდი. მაგრამ მაინც ესე მოხდა. აი აქ უმიზნები სადღაც, ნუ ეს ჩემი ბრალია. თვითონ თოფის სოლის დროს კაი შთაბეჭდილება დატოვა, რაღაცა რყევები, უშნო რაღაცები არ აქვს. თვითონ ხელსო ჩამოусმეთ ლულას. აქაც რამე მჭრელი ელემენტები და რაღაცა არ არის. ნუ ზოგადად როგორ გითხრათ, სოლოდეც კაი შთაბეჭდილება დამჭა, ცუდი არის ხო? კარგავი სოლით. რამის თქმა ხო არ გინდა, ეს რა არის? კონტეინერის ქონდა რა ცოტა, ანუ ეს არ გინდა. მოკლედ. ეს ხო ჰუგლუ რენოვა, აი ესეთი უცნაური დაფერი, ცოტა ახლოდან და გამოატარე რა, აი ესე. მინდა რომ ახლოდან ნახოთ. მაღაზიებში ეს მგონი მე პატრონმა თქვა ბუზარაჩი ვიყიდეო, ხო კიდე რა უნდა თქვა. ჩვენთან არც ერთი მაღაზია არ თანამშრომლობს, ასე რომ თოვინმეს იარაღი გაქვთ, აი როგორც ამ პატიოსან მაკაცმა დაგვირეკა შეხვდა და ამოიტანეთ ვისწავლეთ, არ დაეზარა თოვლში და უბედურობაში. ნუ დაგეზარებათ, ამოდით ერთმანეთის გავიცნოთ
თუ რამე იარე გაქვთ ისეთი განვიხილოთ. ეხლა მოდი ამაზე ვილაპარაკოთ. აი ეს მომეწონა. კაია ხელი. როგორ გითხრათ რა? ვინც ეს მოიგონა ამას მე ყურადღებას ვაქცევ ხოლმე, იმიტომ რომ თავარი ორგანო ეს არის გადასატენი. ზოგს ცოტა უშნო ხოლმე, ამას აქ კაი. ანუ თითი არ დასხლტება, სულ გაყინული ხოთ, მოკიდოთ პირდაპირ წამოიღებს. რაც არ მომეწონა იგი ყო რომ ამ ღილაკს თუ დავაწერე, ერთი ტყუის მაგეთ, ორი ტყუია ჩამოვაგდო და იქ რაღაც საჩალიჩო გახდა. მოკლედ ხო ნახეთ რა იაღლისმოთ ორი ტყუია წამოიღო, ამიტომ თავგადაკრული მონადირი არა ვარ და ჩემი შეცდომა იყო როგორი სიტუაცია. თოფი უნდა გადატენოთ. მოდი თავიდან გავაკეთებ რა მაგამოს და თოფს გადატენით. წაიღო, ეხლა დაყენებული ეს. ეს თათი არის ღია. შეგიძლიათ მჭიჩი ჩაალაგოთ ტყუები, აქედან. ეს გასწოли ტყუების ხო იქ ჩავყარე ჯიბეში და მეორე და მესამე. თუ აი ამ ღილაკს დააწვევით, ამას აღებს თვითონ ჭიც და შეგიძლიათ ტყუები გამოიღოთ. თოფიდან, ანუ სულ ყველას წამოიღებს. თუ აი ამ ბერტკეს დააწვევით, აი ტყუია ჩამოაგდო დაბლა. ანუ ეხლა რომ მე გადავტენო, წაიღეს პირში. მე ეგარ გავაკეთე, მაგის მაგირო დავაწეხი ამას. ეს გავაღე და მეორე ტყუია მიაწვა, აი აქ ჩავარდნილ ტყუიას და მაგიტომაც მოხდა ეგეთი ამბავი, ასე რომ რავი, გინდა დამცინეთ, გინდა მომიტევეთ, მაგრამ აი ეგეთი რამე მოხდა. შემელოს თუ თავიდან გადამეღო ეს ამბავი რა და მეჩვენებინა რომ რა მაგარი ყოჩაღი ვარ და რა მაგარი ტიპი ვარ, მაგრამ ნუ კიდე ერთხელ ვიტყვი რა, არც ერთი მაგარი ტიპი ვარ, როგორცაც ჩანვარ რა. ხანდახან რაღაცები მეშლება და მინდა რომ თქვენც იცოდეთ რა, რომ ეგეთი რაღაცები მემართება ხოლმე. ალბათ თქვენც გემართებთ, ზოგი მალავს, ზოგი არა მალავს. მოკლედ თოფის ბრალი არ იყო კინოცოლე. იყო ჩემი ბრალი და თან გაქანებული ჩემი ბრალი იყო. ძალიან დიდი შეცდომა დაუშვი, მაგრამ არა უშავს. ესე იგი ეს თოფი ეხლა ჩემ თვალში ორჯერ უფრო ამაღლდა, იმიტომ რომ ძალიან კაია. გემრიელია, რეკომენდაციას უწევ. ეხლა ბენელი მართლა არ არის, მაგრამ არ ძალიან შორს არის ამითი წასული. ფასით არის იაფი. ამ ფასში იქენ ძალიან ხოშიანი, მაგრამ ერთია ცუდი რომ ესე თოფები აღარ შემოდის. ერთხელ შემოიტანს გონი ესეთი მწვანე თოფი რა. აი თვითონ ეს მოდელი. ამითი გამოგემშვიდობებით კარგად ვზანდებოდეთ, აი შემდეგ ვიდეომდე. Toppi da, da, translate,